Boris Mogesalme, bit matloba rom monatsileobt gadatsemash chveno vilaparakot, matchoris tkveni partiis diskreditatsiis kampaniaze, tumsa manamde es akhali informatsia Putinis mkhridan miqebuli gadatsqotileba, ras ambobs tkventvis progoria tkveni pirveli shepaseba. Მოგესალმებით. Zogadat როცა რომელიმე ქვეყანა შენს მოქალაქეებს ბარიერებს უხსნის, რომ მასში შევიდნენ არის ძალიან კარგი, თუმცა მოცემული კონტექსტის გათვალისწინებით და რუსეთ-საქართველოს ურთიერთობების გათვალისწინებით არც ისე კარგი ჟესტი მგონია, იმიტომ რომ უახლოვდებით რუსეთს და შორდებით ევროპას, არ ვასრულებთ 12 პუნქტს, მაგრამ წარმატება გვაქვს ის, რომ მაგალითად რუსეთთან სავიზო რეჟიმი აღარ გვექნება და შეგვეძლება რომ პირდაპირ გადაუფრინდეთ და ზოგადად იმ ქართველს რა უთხარი, რომელიც აქედან რუსეთში სამგზავრო თვითმფრინავით წავა და რა ბომბდამ შენითან ტანკით მაგალითად, მაგრამ საბოლოოდ ამ ქვეყნის რუსეთუმეებს შეუძლიათ რომ ერთად შეიკრან, ერთ თვითმფრინავში ჩასხდნენ, წავიდნენ და უკან აღარ დაბრუნდნენ. დიდ გავლენას ეს გონია რომ ვერაფერზე ვერ მოახდენს ევროპაში, ისედაც ისინი რომ ჩვენი ხელისუფლება არ არის პროევროპული და ორბანი და პუტინი და ლუკაშენკო უფრო მოსწონს ვიდრე სხვა ევროპელი ნორმალური დემოკრატი ლიდერები და სხვა დანარჩენს რაც შეეხება, მგონია რომ სამოქალაქო საზოგადოების აქტიურობა იქნება ეხა ყველაზე მნიშვნელოვანი, მათ შორის იმ რუსების ნაკადის შეკავების მხრივ, რომელიც აქ ჩამოვა და თქვენ იცით, რომ თბილისის ქუჩებში გასვლა თითქმის შეუძლებელი გახდა, ისე რომ არ გაიგო რუსული საუბარი და რამოდენიმე ათეულ რუსს არ შეხვდე. მე მაგალითად ქართველებზე მეტად უკვე რუსებს ხედავ და იმ ქვეყანაში ეს ოკუპირებულია, მგონია რომ ეს მინიმუმ პრობლემა. როგორ გამოხმაურებას და რეაქციას ელოდებით ახლა, თუ არ იქნება მოსალოდნელი არის, როგორიც იქნება საგარეო საქმეთა სამინისტროს და ზოგადად ხელისუფლების გამოხმაურება? სავარაუდოდ იქნება ძალიან ოფიციალური, სავარაუდოდ იტყვიან რომ მათ არ არის ხელი ამასთან, არ აქვთ ამას პუტინი აკეთებს და თუ რაღაცა კარგი კი ბატონო გააკეთონ მეტი არაფერი და მათი ამორჩევლების ნაწილისთვის ამას გაასაღებენ გამარჯვებას, ოღონდ ამაზე რაღაცა მეტად ხმამაღლა არისაუბრებენ. უბრალოდ მე ერთი რაც მაინტერესებს არის ის რომ რა ვასიამოვნით ქართველებმა ასეთი პუტინს რომ ეს ჯილდო მოგცემ, იმიტომ რომ ჯილდოა ხო წაქეზება რაღაცა შექება რომ აი შენთან პირდაპირ ფრენები აღარ მქონდა და ეხლა მექნება ვიზები მქონდა და ეხლა შეიძლება რომ უვიზო ჩემოხვიდე და რა სიამოვნა ქართულმა უცნებმა ესეთი პუტინს რომ კარგ ხასიათზე დადგა ეს ადამიანი მაშინ როცა ომს აგებს და კრემლთან დრონს უფეთქებენ და ხო როგორ გონიათ რა გახდა ამის მიზეზი? მეორე მხრივ ალბათ პუტინსაც სჭირდება ეს თავის მოკავკა, მე ეს ადამიანი მინდა მაშვენონ უბრალოდ ვინც აი ყველაზე დიდი წვლილი შეიტანა პუტინის სიამოვნებაში და კარგ ხასიათზე დაყენებაში და მინდა რომ ეს ახსნან, ვიცი რომ ამას არ ახსნიან და ოპოზიციურ ამონშველი ამას ისედაც ხდება. ეს არის ჩვენი პრორუსული პოლიტიკა, ის რომ ევროპას შორდებით და მივდივართ რუსეთისკენ. ეს ვასიამოვნებთ, მაგრამ შეიძლება კიდევ არის რაღაც ნიუანსები კულისებში, მიღმა კულუარებში, რაც შეუძლიათ რომ მოყვე.